ჩვენი გადაწყვეტილებით 300 ონკოლოგიური პაციენტი ბავშვი სრულად დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ. Ჩვენში არჩეული გვაქვს უკვე გამოკვეთილი არის რამდენიმე საუკეთესო კლინიკა მთელ მსოფლიოში, სადაც მოხდება ამ ბავშვების კურნალობა. Აქვე მინდა ვთქვა, რომ ბიუჯეტი დაახლოებით 30 მილიონ დოლარამდე იქნება გამოყოფილი და ჩვენ სრულად დავყარავთ ყველა ხარჯს, იქნება კურნალობის თუ ცხოვრების და ასე შემდეგ მგზავრობის ხარჯებს. Ასე რომ ყველა ბავშვი ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვი დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ. Ეს არის 300 ბავშვი დაახლოებით წელიწადში. Აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. Საქმე ეხება სიცოცხლის გადარჩენას და რა თქმა უნდა ჩვენი ვალი არის, რომ ყველა ადამიანს დავეხმაროთ. Ძალიან კარგი არის, რომ ჩვენ შევძელით და გამოვნახეთ სათანადო ასე ვთქვათ თანხები, სახსრები ამ მიზნით. Აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ რამდენიმე წლის წინ ჩემი ინიციატივით დააფუძნეს სოლიდარობის ფონდი 25 მილიონ დოლარის ფარგლებში დავაფინანსეთ 1000-მდე ბენეფიციარი ბავშვის მკურნალობა, ონკოლოგიური პაციენტები და ახლა უკვე ამ პროგრამის შემდეგ უკვე არც ერთ ბავშვს არ იქნება დაფინანსების პრობლემა, არც ერთ ოჯახს არ შეექმნება პრობლემა. ყველას უმკურნალებთ საუკეთესო კლინიკებში, რომელიც აღიარებული არის მთელ მსოფლიოში.